ყაის ფუნჯი. მე ვარ ელენე ილიაევი, 14 წლის, ვსწავლობ ძველი ქანდის საჯარო სკოლაში და ხატვა მიყვარს. 11 წლის ასაკში დავიწყე ხატვა აკრილის საღებავებში, თუმცა ბავშვობიდანვე ვხატავ. თავიდან იდეას ვფიქრობ, რისი დახატვა მინდა და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ცვლილების შემდეგ გამოდის ნახატიც, როგორიც არ მქონდა ჩაფიქრებული. იტალიაში მქონდა ნახატი გაგზავნილი და ფერწერის სფეროში ჩამომივიდა პრემია. ძალიან ბევრ გამოფენაში მივიღე მონაწილეობა და ავიმაღლე ჩემი გამოცდილება. ხატვა თავიდანვე ძალიან მიყვარდა. სკოლაში რომ დავიწყე სწავლა, სულ ხატავდი და შემდეგ უკვე დედამ ჩამწერა ონლაინ გაკვეთილებზე და ხატვა დავიწყე პროფესიონალურ დონეზე და რომ ნახე რომ გამომდიოდა, აღარ დამიმევებია თავი. მე წარმოშობით ასურელი ვარ. საქართველოში როდესაც გადმოსახლდნენ გენოციდის დროს, ძალიან უჭირდათ, დევნიდნენ ასურელებს და საქართველომ შეიფარა. ხელი, რომელიც დახატულია და ორი დროშა, დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის და გამოხატავს იმ დახმარებას, იმ გვერდში დგომას, რაც ქართველებმა ასურელებს გაუწიეს. მას შემდეგ, რაც ქართველები ასურელებს დაეხმარნენ, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და ამჟამად ასურელები თავს ქართველებადაც თვლიან. Facebook-ზე მაქვს გაკეთებული სამხატვრო გვერდი, სადაც ვდებ ჩემს ყველა ნამუშევარს, რასაც კი შევქმნი და თუ კი ექნებათ სურვილი, კიდევაც არის ხოლმე შესაძლებელი. სამომავლოდ მინდა არქიტექტურა ავირჩიო, თუმცა ხატვა მაინც ყოველთვის ჩემი თანამგზავრი იქნება.